About the law. I mean, it's not about the legal proceedings. It's about the geopolitical choice, right? In that committee hearing, I mean, we had this geopolitical discussion whether Georgia is going to European Union or Georgia is going to Russia. It's like copy-pasted from similar Russian law against freedom of media, against freedom of organizations, and it's like we will receive same results as now Russians are facing, so it's completely same. Რაც შეეხება ამერიკელი და ევროპელი პოლიტიკოსების განცხადებებს, სამწუხაროა, რომ არც ერთ განცხადებაში არ იყო მოყვანილი არც ერთი არგუმენტი. Ვიმეორებ, არც ერთი არგუმენტი. Თქვენ ნახეთ ეს განცხადებები. Მაგათაც დოლდენბერგის განცხადება, შოლცის განცხადება, დღეს გავრცელდა კიდევ განცხადებები. Გეუბნებიან, რომ კანონი ეწინააღმდეგება ევროპულ ღირებულებებს, რა ნაწილში, რომელი მუხლი, რატომ, ნული არგუმენტი. Ასეთ პირობებში, რა თქმა უნდა, შესაბამისი განცხადებები ვერ გახდება ჩვენი გადაწყვეტილების გადასინჯვის საფუძველი. Უარგუმენტო განცხადებები ვერ გახდება ჩვენი გადაწყვეტილების გადასინჯვის საფუძველი. Ამიტომ კიდევ ერთხელ თავაზობ ყველას ღია დისკუსიას კანონპროექტის შესახებ. Ღია დისკუსია კანონპროექტის შესახებ არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ქართულმა საზოგადოებამ მიიღოს სრული ინფორმაცია ამ კანონპროექტთან დაკავშირებით.